საქართველოს არსებული არაალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი კომპანიების ინიციატივით ასოციაცია დაფუძნდა. ახალი გაერთიანების წარდგინება სასტუმრო Redison Blue Iberia მომასპინძლა. შეხვედრაზე ადგილობრივმა მწარმოებლებმა მედიის წარმომადგენლებს ამ მიმართულებით არსებული პრობლემების გადაჭრისთვის, სფეროს მომავალი განვითარებისა და ექსპორტის გაძლიერებისთვის საჭირო პროექტები გააცნეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, მათი პირველი წამოწყება არააქციზური საქონლის მარკირების შეცვლისკენ არის მიმართული. ასოციაციის წევრების ინფორმაციით აღნიშნული საკითხი სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის თანამშრომლობის ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს. ჩვენ რომ გამოვიყენოთ ასოციაციის პოტენციალი იმისათვის, რომ გავააქტიუროთ დარგის მოღვაწეობა საექსპორტო ბაზრებზე, გვინდა რომ მნიშვნელოვნად გამოვიყენოთ ასოციაცია იმისათვის, რომ ვემუშაოთ საერთაშორისო დონორებს, რომლებიც ძალიან აქტიურად მუშაობენ დარგში, და ამავდროულად ჩვენი პოზიცია გამოვხატოთ ადგილობრივი საკანონმდებლო აქტებისა თუ რეგულაციების შესახებ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბარი არის ელექტრონული მარკირებული სისტემის შემოღებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვინდა დავაფიქსიროთ ასოციაციის პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში. ამ კომპანიაში გაწევრიანებულია პეპსის კომპანია, Coca-Cola, Borjomi, Nabeglavi, Snow, მოლაპარაკები მიმდინარეობს სხვა უალკოჰოლო სასმელების კომპანიებთანაც. ძირითადი მიზნები აქვს მარტივია, უბრალოდ ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ ჩვენი კატეგორიის განვითარებას. ასევე ჩვენ ახლა ჩვენ შემთხვევაში პეპსი მარტო საქართველოს ბაზარზეა ორიენტირებული, მაგრამ სხვა წევრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ექსპორტის ბაზრები. შესაბამისად ეს ერთიანი მოქმედება უფრო ეფექტიანი იქნება. მოგეხსენებათ, ძალა ერთობაშია, ერთიანად უფრო მეც გავაკეთებთ, უფრო მეც მივახცევთ.